და თაობის წარმატებისთვის. თქვენ თქვით, რომ იღუპებოდა ქართული ფეხბურთიო და როდესაც ასე ექცეოდნენ, სულ რომ სხვა არაფერი დაეშავებინათ პრეზიდენტობის კანდიდატებს ფედერაციაში, რასაკვირველია, იქ გასაგებია, რომ მათთვის და სააკაშვილისთვის ქართული ფეხბურთის განვითარება და გადარჩენა არ იყო პრიორიტეტი. მადლობა, რომ ეხლა თქვენ ყველამ ერთად ბატონი ლევანის ხელმძღვანელობით შეძელით, რომ სრულიად საპირისპირო შედეგი არის სახეზე. მადლობა გვერდს. თუ თანახმა იქნებით, ბატონი გიორგი დაიკავებს. ბატონი გიორგის დინამოში მინდოდა გამეცვალა ადგილი, იმიტომ რომ ოცნება იყო ჩემი დინამოში მოხვედრა, მაგრამ აჯობა და ეხლა სიამოვნებით გავაცვლე. აი, ეხლა მაინც აიხდინეთ ოცნება, რომ ადგილებს ცვლით. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ბატონო გიორგი. მოგესალმებით. ჩვენთვის, რა თქმა უნდა, დიდი პატივია თქვენთან გასაუბრება. თქვენი სახელი და გვარი დღესაც პირველ რიგში იმ პატარა ბიჭებს და გოგოებს, ვინც უნდა ქართულ ფეხბურთს ემსახუროს მომავალში და ამისთვის შრომობს და თავის დროს ახმარს ამ დიდი სპორტის მიზნებს, თქვენ მათთვის ხართ ნამდვილად, როგორც ბატონმა მამუკამ ხაზი გაუსვა, ლეგენდა. ჩვენ იმ დიდი პატივისცემა მიიღეთ, ასევე მადლიერება იმ ყველაფრისთვის, რაც ქართული სპორტისთვის გიკეთებიათ, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე მსოფლიო დონეზე. მადლობა მობრძანებისთვის. აქაც დავიცვათ თქვენი ნებართვით პროცედურა, გაგაფრთხილებთ, რომ კითხვებზე პასუხზე უარი ან კიდევ პასუხისთვის თავის არიდება, ასევე განზრახ ცრუ ახსნა-განმარტება არის დასჯადი სისხლის სამართლებრივი წესით. ამის დასტურად გთხოვთ, რომ ხელი მოაწეროთ იმ დოკუმენტს, რომელსაც თქვენ უკვე სამდივნოსთან ერთად გაეცანით და შემდეგ ასევე თავისუფალი თხრობის რეჟიმში ქრონოლოგიურად რომ გვითხრათ, რა რის მერე იყო, როგორ გადაწყვიტეთ კანდიდატობა პრეზიდენტის პოზიციაზე ფეხბურთის ფედერაციაში, რა ტიპის ზეწოლებს განიცდიდით თუ იყო ასეთი და რატომ გადაწყვიტეთ უეცრად, რომ ნდობა გამოცხადებული თავმჯდომარე ფედერაციის გადამდგარიყავით. იმიტომ რომ ეს იყო, ყველას გვახსოვს, ძალიან დიდი შოკი საზოგადოებაში და არა მხოლოდ მათში, ვინც ფეხბურთს გულშემატკივრობს. სრულიად საზოგადოებაში. გთხოვთ ხელმოწერას და შემდეგ დავიწყოთ. მადლობა. პირველ რიგში მოგესალმებით. გილოცავთ ქრისტეს აღდგომის დღესასწაულს. გისურვებთ, რა ვიცი, ჩვენი ქვეყნის ერთიანობას, სიმშვიდეს და ჯანმრთელობას პირველ რიგში. მივესალმები კომისიის ყველა თითოეულ წევრს. შევეცდები ახლა ქრონოლოგიურად მივყვე, თუ როგორ განვითარდა ის ისტორია, რომელიც არის დაკავშირებული ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტობის საპრეზიდენტო არჩევნებზე. ეს იყო ორჯერ, ეს 2006 წლის აპრილის თვეში, როცა უკვე ფეხბურთს ვამთავრებდი, ბოლო წელიწადნახევარი დავბრუნდი საქართველოში და საიდანაც დავიწყე, იქ მქონდა ძალიან დიდი სურვილი, თუ მომეცემოდა საშუალება, რა თქმა უნდა, ისევ დინამოს თბილისის, ჩემი მშობლიური გუნდის მაისურში დამემთავრებინა ჩემი კარიერა. ნუ მოხდა ისე, რომ ჩემ უბრალოდ ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი გახლდათ მერაბ ჟორდანია, რომელიც არ ვიცი, რატო ქუდი არ გახურია, ალბათ აი ესეთი მიზეზის გამო იმ პერიოდში რაღაცა მიზეზების გამო, მაგრამ მიზეზი ფაქტიურად ძალიან ისეთი იყო, რომელზეც არ იჭერენ, ჩემი აზრით, და მოხდა მისი დაკავება. ამ დროს მე ერთი თვის დამთავრებული მაქვს ფეხბურთის კარიერა, საპროფესიონალო ფეხბურთის კარიერა და ჩემმა მეგობარმა შემომთავაზა, რომ უკვე ფიქრა ამ თემაზე, რომელიც იყო შინაგან საქმეთა სამინისტროში ერთ-ერთ თანამდებობაზე, მაღალ თანამდებობაზე და ფაქტიურად მე ეს მქონდა სურვილი, რომ როცა მორჩებოდი ჩემს კარიერას, ისევ ჩემი ამ განხრით წავსულიყავი, რადგან სხვა რამეს, ანუ სხვა განხრით მუშაობას ფაქტიურად ვერ წარმომედგინა. იმიტომ რომ ადამიანმა რაც იცი, ისიც ჩემ ფიქრობდი, რომ იმდენი არ ვიცი, რაც მერე უფრო პრაქტიკულად რომ გავიარე და ცხოვრება მომცა და პრაქტიკაში შევიძინე. ამ ეტაპისთვის ცოტა ისე იყო, რომ ცოტა მოუმზადებლად ვიყავი და ნაადრევად მეჩვენებოდა. თუმცა დიდი სიყვარულის გამო ფეხბურთის მიმართ მივიღე გადაწყვეტილება, რომ მიმეღო ამ არჩევნებში მონაწილეობა. გავაკეთეთ განაცხადი, მე ვიყავი, ბატონი მამუკა იყო, ბატონი ვლადიმერ გუცაევი და მოგვიანებით უკვე უფრო სწორად მოგვიანებით გაიჟღერა, რომ ბატონი ნოდარ ახალკაცი მოყავთ გერმანიიდან, რომელზეც ეხლა მოგეხსენებათ ძალიან კარგად მიხეილ სააკაშვილს ძალიან უყვარდა უცხოეთიდან ჩამოყვანილი ქართველი ჩვენი თანამემამულეების, მით უმეტეს იურისტი და მით უმეტეს რომ დიდი ნოდარ ახალკაცის შვილი იყო, სავსებით მისაღები კანდიდატურა იყო. მე ხო არაფერს საწინააღმდეგოს ამაში ვერ ვხედავდი, უბრალოდ სურვილი მქონდა რომ ყოფილიყო გამსჭვალული ისეთი არჩევნები. ნუ მივედით ეხლა დეტალებში, შეიძლება მერე კითხვებში თქვენ დაგაინტერესებთ და ჩავშალო თითოეული ნებისმიერი საკითხს ბოლომდე მივიყვან, უბრალოდ ესე მე ეხლა ამ ქრონოლოგიაში ჩავშალო ეხლა ძალიან დიდ დროს წავიღებ და ფაქტიურად 3-4 დღით ადრე ეს ჩემი მეგობარი, რომელიც ფაქტიურად ოჯახის წევრია ჩემი და ძალიან ბავშვობიდან ერთად ვიზრდებით, მირეკავს სახლში და მეუბნება, რომ გიგიმ დაგვირეკა უგულავამო, რომ უნდა მოხდეს კანდიდატურის მოხსნა. თან ეხლა ვიცი, რომ ჩამოყვანილია ნოდარ ახალკაცი, ძალიან დიდი მხარდაჭერით მართველი პარტიის და მართველი პარტიიდან და არ უნდა ჭირდებოდეს ეხლა ის, რომ ფაქტიურად ეს დემოკრატიული საქართველო და რაღაცა ესეთი კონკურენტუნარიანი გარემო შეექმნა, ეს ფაქტიურად ჩაშალა რა. ამიტომ რაღაცა ეს ცოტა მეუცნაურა და ნუ არ იყო ეხლა წინააღმდეგი არ ვიყავი, რახან ჭირდება ქვეყანას და ფეხბურთს ჭირდება, რომ ვთქვათ, დღეს უფრო ის არის მისაღები კანდიდატურა, ფაქტიურად მთავარი იყო, რომ ფეხბურთს რაღაცა ეშველოს, წინ წავიდეს და მხარდაჭერა ქონდეს სახელმწიფოსგან. ნუ არაფერი თავისუფლად უმტკივნეულოდ მივიღე ეს გადაწყვეტილება, ეს იყო 2005 თუ 4 წლის ბოლო იყო, თუ არ ვცდები, თუ 5 წლის და საწყისი ეს დროში ცოტა შეიძლება ვერ ის არ 5 იყო, 2005 წელი იყო. და ნუ ჩვეულებრივად 4 დღით ადრე გადავდექი. ჩემთან ერთად, რა თქმა უნდა, იქამდე ბატონი ვლადიმერ გუცაევი იყო, მოხსნილი ქონდა კანდიდატურა და მამუკა ბოლომდე ბრძოლობდა. თქვენ არ იყავით მაგას. ხო. ნუ მოხდა ჩემი ამ იქედან მოხსნა, მოვიხსენი კანდიდატურა. რა თქმა უნდა, ეს იყო დარჩენილი პერიოდი მერაბ ჟორდანიას არჩევნების იმ ვადის, რომელიც უნდა დასრულებულიყო, მაგრამ ნუ არ აცალეს და მოხდა ის, რაც მოხდა. ამის მერე ნოდარიმ ამ წელიწად ნახევარში იმუშავა, როგორც იმუშავა და მოვიდა ის დრო, როცა მართლა უნდა ის პერიოდი, რომელიც ჩვეულებრივად უნდა ყოფილიყო ის არჩევნები, რომელიც არ გადადგომის შემთხვევაში, ანუ არ დაკავების შემთხვევაში უნდა ჩატარებულიყო ნორმალური არჩევნები. ეს იყო 2005 წლის 13 მაისი, თუ არ ვცდები. თუ 2000 ბოდიში, 2007 წლის, ხო. ეხლა უბრალოდ მაქვს პატარა შპარგალკასავით, მაგრამ არ მიყვარს ხოლმე ჩახედვა, ბოდიშს ვიხდი ამისთვის. არა, 2007 წლის 13 მაისს დაინიშნა არჩევნები. ამ ხნის განმავლობაში მეც ვყავდა, რა თქმა უნდა, მხარდამჭერები, ამას რომ ეხლა კულის ყველამ ძალიან კარგად იცის, ვინც ფეხბურთთან ახლოს არის და რაღაცა შეხება აქვს. მე მყავდა მეგობრები ისეთები, რომლებიც იყვნენ მმართველ პარტიაში და რა თქმა უნდა, ნოდარ ახალკაცს ისევ და ისევ მხარდაჭერა ჰქონდათ. თუმცა ამ დროის მანძილზე ძალიან. ხშირად ვაჟღერებდი იმას, რომ არ მინდა გამეორდეს ის პროცესი, რომელიც აქამდე 2005 წელში გამეორდა, მინდა რომ ვიცოდე, რომ თუ იქნება ნორმალური გამჭვირვალე არჩევნები, მე მზად ვარ, იმიტომ რომ მე მჯეროდა იმისა, რომ საფეხბურთო ჩვენ ოჯახში და დიდ ოჯახში და იმ სამყაროში, საქართველოსაც სადაც ვთქვათ, საქართველოს ფეხბურთის ფედერაცია ქვია და საქართველოს ფეხბურთი ქვია, დარწმუნებული ვიყავი, რომ ნამდვილად გავიმარჯვებდი. მაძლევდა, რა ვიცი, რაღაც საშუალებები მაძლევდა ამის თქმის და ამის გაფიქრების საშუალებას და ფაქტიურად მივედით არჩევნებამდე, ეს ყრილობა ტარდებოდა ქორწილიად მერიოტში, ჩვენ ერთი ოთახი ქონდა აღებული იქ იმისთვის, რომ ვთქვათ, შესვენებას რო გამოვაცხადებდით ან რაღაც გადაწყვეტილების მისაღებად შევკრებილიყავით და ვთქვათ, ფოიეში არ მოგვსვლოდა იქ რაღაცა ამა თუ იმ საქმის გარჩევა და განხილვა. მოხდა ესე, რომ 19-16 ხმით გავიმარჯვე ეს არჩევნები, რაშიც, რა ვიცი, დარწმუნებული ვიყავი, ბატონო? კანდიდატები ვიყავით. ბატონი ნოდარ ახალკაცი, მოქმედი პრეზიდენტი, მე, მამუკა კვარაცხელია და ვლადიმერ გუცაევიც იყო. აღარ იყო? ესე იგი, იმაში შემეშალა თქვენი ხო, თქვენი ის შემეშალა ამაში. ამიტომ, თუმცა მოხდა ესე იგი ყრილობის დამთავრება გამარჯვებით, ნუ მილოცვები, პრესა, მთელ რაღაცა ინტერვიუები და ასე შემდეგ და აღმასკომის სხდომა უნდა ჩავატარო და მოდის, აღარ მახსოვს უბრალოდ ისეთი აჟიოტაჟი და ისეთი ეიფორია იყო, არ მახსოვს, მოდის ადამიანი და მეუბნება, რომ ჩემი მომხრე ხა ყველა მიცის, რომ ეხლა დათო იყო კირკიტაძე, რომელიც ბავშვობიდან როგორც ჩემს უმცროსია, მაგრამ ფეხბურთიდან მეგობრობ და ის მხარს მიჭერდა რა და ძალიან გვერდში მედგა იმაში, რომ ის ალბათ არ ვიცი, მე წელიწადნახევარში მათი ჩამოყვანილი ახალკაციდან გადმოვიდა, ნუ ჩემ მხარეს არა მარტო მეგობრობიდან, არამედ არ ვიცი, ნუ ყოველ შემთხვევაში მათი საკითხია და ეს ეხლა მე არ მეხება, მე უბრალოდ ვიცი, რომ გვერდში მედგა და მადლიერი ვარ იმ ადამიანის, რომელიც მართლა ყველაფერს აკეთებდა იმისთვის, რომ დიდი დახმარება გაეწია, ვთქვათ, რეგიონებში რო ჩავდიოდი და რაღაცა საორგანიზაციო საკითხებში. მოდის რომ დათო არისო ეს მოსული და თქვენთან უნდა გასაუბრებაო. ძალიან გამიკვირდა, იმიტომ რომ ყრილობაზე პოლიტიკური სახე, ანუ პოლიტიკური პირი არ უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ ჩარევას ერთგვარად რაღაც ირიბ ჩარევას ნიშნავდა და ცოტა მეუხერხულა და რაღაცა ისეთი კატეგორიულად მთხოვა ეს მეგობარმა, რომ ძალიან მთხოვ ეხლავე გადიო. ნუ კარგი, ბოდიში მოვიხადეთ და თან გადავდეთ ნახევარი საათით, შესვენება გამოვაცხადე, გავედი ჩვენს ოთახში და იქ დამხვდა დათო ნამგალაურთან ერთად, რომელიც წარმოადგენდა, იქ იყო სპორტის ხელმძღვანელი იყო სპორტის, ანუ სპორტისა და კულტურის მინისტრი იყო გოკა გაბაშვილი და სპორტის განხრით იყო ხელმძღვანელი დათო ნამგალაური. დამხვდა და მეუბნება, რომ მიშამ დამირეკა სააკაშვილმაო და სასწრაფოდ უნდა შენთან დაკავშირებაო და დაგვახურა, გადაგვიარა, გადმოგვიარა, ნუ არ ვიცი ხა რა ენაზე, აქ ნამდვილად ვერ გავაჟღერებ. ძალიან შეურაცხყოფილი იყო დათო კირკიტაძე და შენთან უნდა გასაუბრებაო და ლაპარაკი აუცილებლადო. და ამ საუბრებში ვართ რა, რომ რატო რა მოხდა რაღაცა, ნუ გამერკვია რომ რა ხდებოდა, იმიტომ რომ ვიცოდი რომ გამსჭვალულად უნდა ჩატარებულიყო და ამის მომხრე იყო პრეზიდენტიც და ნუ ეხლა როგორც ხდება, ეხლა მე არ ვიძახი იმას, რომ მე რაღაცა მხარდაჭერა მინდოდა რაღაცა, უბრალოდ ყოფილიყო გამსჭვალული ჩვეულებრივი არჩევნები, რაშიც მე დარწმუნებული ვიყავი რომ მოვიგებთ. შეიძლება წამეგო, მაგრამ ნუ ჩემი იმედი მქონდა რომ მოვიგებ. გავედი და ესე იგი ამ საუბრებში ვართ და რეკავს ტელეფონი და გისმენთ ბატონო პრეზიდენტო, დათო ელაპარაკება. ახლა ვარ მე გიორგისთან და ეხლავე დაგალაპარაკებთო. ლაუდსპიკერი ჩართო, ანუ ხმოვან იმაზე ტელეფონი გადაიყვანა საშუალებაზე რომ მოგვესმინა ყველას და გისმენთო და ნემსა, ესე ციტირებ, ნემსა ძალიან გთხოვ,. სასწრაფოდ გამოაცხადე ახალი ყრილობა, ორი სათხოვა არის მაქო, ერთი ესო და მეორეს გთხოვ, რომ სამსათიან კურიერს რომ მოუსწროო და უკვე მოხდეს შენი ამ ანონსი, ანუ თქვენი აი ამ განცხადების გაშვებაო. იმიტომ რომ ბოდიში ვიხდი, ესე იგი, შიდა პოლიტიკური დაპირისპირება მაქვო და დამენგრევაო თავზეო ყველაფერიო და თუ რამე გინდა ქვეყნისთვისო სასიკეთო ფეხბურთითო, ანუ ეს რაც გთხოვე ის გააკეთეო, თუ არ და ფეხბურთით ნუ დაიწყებ ქვეყნის გრევასო. ნუ ეხლა ისეთი დილემის წინაშე დავდექი, რომ ნუ ეხლა ქვეყნის წინაშე არა ფაქტიურად ქვეყანა და მერე ვარ ჩვენ რა, ეს არის და მე სხვა გადაწყვეტილების მიღების საშუალება არც დამიტოვა და მე ვუთხარი არ არის პრობლემა, მეთქი რაც ქვეყანას და მის კეთილდღეობას შეეხება, მე მზადა ვარ ყველანაირად ვემსახურო ჩემ ქვეყანას მეთქი და არ იქნება პრობლემა მეთქი და მე გამიმეორა ძალიან გთხოვ, რომ მე 3 საათიან კურიერს მოუსწრო. ეხლა გავიდე გამოცხადებული, მოგებული, ძალიან უხერხული სიტუაცია ჩამოვარ და უნდა საიდან გავიდე, როგორ გავფრინდე, ის ხო არა ვარ, კარლსონი აფრინდე და გადახვიდე ისე, რომ ესე იგი ზღვა პრესა იყო და ზღვა ჟურნალისტები, ბუნებრივი იყო, რომ ესე იქნებოდა. მილოცვები მიღებული, რა ვიცი, განცხადებები გაკეთებული და ამის მერე ნუ რაღაცა გზა მაჩვენეს, რომ რაღაც სახანძრო რაღაცა ისეთი ჩასასვლელი კიბე იყო, იმით ჩავედით, სადღაც გავძვერით, მე რაღაცა მანქანა დამახვედრეს და ლოკომოტივის სტადიონზე გავიპარეთ, ესე გამოვიდა და იქ გავაკეთე უკვე ეს განცხადება. იმის მერე, ნუ ძალიან ნუ ისეთ უხერხულ მდგომარეობაში ვიყავი, რომ თვითონ მე უხერხულობა ჟურნალისტებთან შეხვედრა ჯერ, იმიტომ რომ როგორ გავაჟღერო, რა გავაჟღერო, იქ შიდა დაპირისპირება აქ რაღაცა აქ, ამის გამო გადადექი, რაღაცა ცოტა ისეთი ის იყო უხერხული სიტუაცია, ამიტომ ერთი კვირით ფაქტიურად ნუ ვიყავი იზოლირებულად ისე, რომ სახლში ჩაკეტილი, რომ თუმცა ძალიან ისეთი დიდი დარტყმა მივიღე, იმიტომ რომ ერთი ჩემი ყველაზე დიდი რაც არის და ჩემი ცხოვრება მივეცი ფეხბურთს, იმ სფეროში არ მომეცა საშუალება მუშაობის და თან მით უმეტეს ესეთი იმის. ნუ გადის ეხლა დრო და ფაქტიურად სიჭინავას პერიოდი მოვიდა, რომელიც ისიც ძალიან კონფლიქტის სიტუაციაში მოხსნეს ნოდარ ახალკაცს, იმიტომ რომ რაღაცა გასვლითი სამთავრობოს ხვდო, რაღაც თათბირეთუს ხვდო მაქონათ იმაში ზუგდიდში და იქ აჩვენეს ზვიად სიჭინავას ეს დიდი ის ბატონი ილია კარგად იცნობს მაგ ადგილს, ხო, თუ არ ვცდები, კომპლექსი აჩვენეს, რაც გააკეთა ზუგდიდში და ფაქტიურად ესე იოლად იცოდა ალბათ გადაწყვეტილების მიღება რა და დაარეკინა ნიკა რულუას, რომ სასწრაფოდ მოხსენით ნოდარ ახალკაცი და უნდა ზვიად გამსახურდია უკაცრავად. ზვიად სიჭინავა უნდა წარმოვაყენოთ ამ კანდიდატურას, თუ ამ ფედერაციის პრეზიდენტობაზეო. ეს მოხდა უცებ აი ერთ საღამოში რა. იქაც ფაქტიურად ზვიადიმ დამიძახა და მითხრა რომ დამიდექიო და მე ვუთხარი არ არის რა მნიშვნელობა აქ ეხლა სად ვიქნები, მთავარია ფეხბურთში ვარ და რა მხრიდანაც და როგორც გინდა ისე მოვემსახურო, მთავარია ფეხბურთს და მინდა რომ ფეხბურთი რაღაცა განვითარდეს, წინ წავიდეს, იმ დროს ძალიან მართლა ცოტა ისეთ მდგომარეობაში იყო, რომ მოედნები არ კეთდებოდა, ფაქტიურად მოედნებს გაკეთების მაგივრად გვართმევდნენ მოედნებს, ნუ ფეხბურთს ართმევდნენ, ყოველთვის ამ სახეობას ართმევდნენ, რომელიც არის პირველი საფუძველი იმისა, რომ განვითარდეს და ბავშვი გაიზარდოს, ეს არის ინფრასტრუქტურა. და ვფიქრობ, რომ მე ამან ბატონო ზვიადმა მითხრა, რომ იქნებო ერთ-ერთ მოადგილედ წამოხვიდეო და მეც ჩემგან, რა თქმა უნდა, მადლობის მეტი არაფერი არ მქონდა ნასათქმელი. დავიწყეთ უკვე მუშაობა, ფაქტიურად სანამ მივიდოდით ყრილობა ჩავლილი იყო, მერე უკვე პრესკონფერენცია უნდა ყოფილიყო და პრესკონფერენციის წინა დღეს. მეუბნება, რომ ძალიან ისეთი ის არის, როგორც დახურულად ზიად ის არ უყვარდა ეს გამჟღავნება. კონკრეტულად გეტყოდა, რაც იყო ის იყო, დანარჩენი ზედმეტად ისეთი რაღაცა ინფორმაციას რომ მოგაწვდიდა ბოლომდე არ იძახდა, ანუ ყოველ შემთხვევაში ჩემთვის არ უთქვია. ნუ გმითხრესო რომ რაღაცა ნემსაძის მოადგილეობაზეო ძალიან წინააღმდეგები ვართო და ესეც ერთი დარტყმა იყო. მერე დანარჩენი ეხლა შევქმენით ეხლა ჩვენ ჩემ მეგობრებთან ერთად, ეს უკვე გადის იმ სფეროს, რა სფეროსაც ვთქვათ, ჩვენ ეხლა ვსაუბრობთ, თუმცა ფეხბურთს ეხება და საფეხბურთო სკოლა საბურთალო გავაკეთეთ, იმიტომ რომ რაღაცა მონაწილეობა მინდოდა მემეღო ქართულ ფეხბურთის განვითარებაში, მე და ტარიელ ხეჩიკაშვილმა, ჩემმა მეგობარმა ბავშვობის და ბავშვებს ვზიდით და მივედით იქამდე, რომ რა ვიცი, უმაღლეს ლიგაში გუნდი გვყავს და მაინც ჩვენს გასაკეთებელს ვაკეთებთ რაღაცა მხრიდან მაინც, თუ პირდაპირ არა ვერტიკალურად. კი ბატონო, დიდი მადლობა. კითხვები თუ არის? ბატონი ილია. ბატონო გიორგი, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ამ ისტორიის ესე დეტალურად მოყოლისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი სპორტის განვითარებისთვის, განსაკუთრებით ფეხბურთისთვის და ყველა იმ ბავშვისთვის ფეხბურთში, ვინც მონაწილეობას იღებს. ეს არის ჩვენი დიდი იმედი, დიდი მომავალი და განსაკუთრებით იმ დიდი წარმატებების შემდეგ მომავალი თაობა აუცილებლად უკეთესი და უკეთესი იქნება და ყველას, ვისაც ამაში წვლილი აქვს შეტანილი, მინდა ყველას დიდი მადლობა გადაუხადო. მე რადგან ეს თემა, ამ თემის გარშემო უნდა დეტალები დავაზუსტოთ, რაღაცებს გკითხავთ მარკე. თქვენ თქვით, რომ სამი კანდიდატი იყო დასახელებული. რა თქმა უნდა, ის სამეგობრო წრე, რომელმაც თქვენ გირჩიათ, რომ მონაწილეობა მიგეღოთ ამ არჩევნებში ფედერაციის, რა თქმა უნდა, წინასწარ რაღაცა გავლილი ექნებოდა ვიღაცას ეს ამის ამბავი, ხო, თქვენი მონაწილეობის შესახებ. ამ სამი კანდიდატურიდან ნაგერ თქვენ და ბატონი მამუკა აქ ახართ და არც ერთი თქვენგანი არ აწყობდათ, რომ ყოფილიყო ფედერაციის თავმჯდომარე. რატო არ, როგორ ფიქრობთ, რატო თავიდანვე არ ჩაერიენ იმაში, რომ რეგისტრაცია არ გაგევლოთ, ან მაშინ რატო არ დადგა, ვინ იყო ამაში ჩარეული, ან რაღაც ამ პერიოდში შეიცვალა მათი თქვენდამი დამოკიდებულება, თუ რა, ამ გადმოსახედიდან როგორ შეაფასებდით, აი რა შეიძლებოდა მომხდარ? რეგისტრაცია მეორე არჩევნებზე იწყება. მეორეზე, ხო, მეორეზე ჩვენ რეგისტრაცია გავიარეთ, მოვიდეთ. ხო და აი სანამ გაევლიდით თუ 19 ხმა მიავიარეთ, 16 აიღო ნოდარ ახალგაზრდა უმცროსმა და რეგისტრაციაც გამოვიქო და მონაწილეობაც მივიღე. უბრალოდ ამის მერე მოხდა ის, ამის მერე რა შეიცვალა? ეხლა იცით რა არის ეხლა ჭორის დონეზე არ ვიცი. ძალიან დაზუსტებით ვიცი ის, რომ ეხლა მაშინ იქ უნდა ყოფილიყავი და მე თვითონ ავყოლოდი და ჩემს თავის წინააღმდეგ მე უნდა გამოსულიყავი. არა, ერთი რამე მინდა დავაზუსტო. ავიდნენ გვიან და უთხრეს. ოთხი ესეთი მხარე იყო. ეს შიდა დაპირისპირება, რომელიც მიშა სააკაშვილმა მე მითხრა, რომ შიდა დაპირისპირება მაქვს და დამენგრევა შიგნით ყველაფერი და პარტია დამეშლებაო. ვიცოდი, ვგრძნობდი, ვხედავდი, რომ შიგნით იყო რაღაცა დაპირისპირებები. ამიტომ ვის და ვის შორის შეიძლებოდა ყოფილიყო? პირველ რიგში იყო ჩემთვის, ჩემი ძალიან რთული იყო ამის გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ ვის და ვის შორის ესე ზუსტად არ ვიცი, უბრალოდ აი ჯგუფი იყო, ნუ ვიცი რომ დათო კირკიტაძის წინააღმდეგ იყო რაღაცა ჯგუფი. ამას ეხლა მე ესე ზუსტად ვერ დავასახელებ, მაგრამ ვგრძნობდი ამ იმას. თქვენ აი და ფაქტიურად მოხდა ის, რომ არჩევნების და ანუ რაც არ დამთავრდა, ბოლომდე არ მივიდა და ახალი ყრილობა გამოვაცხადეთ. თვითონ ეს რამოდენიმე კაცი, როგორც გავიგე, სავარაუდოდ კი არა და ნუ იყო ლომაია, გიგი უგულავა,. აღარ შეიძლება ამ შემეშალოს, მაგრამ ოთხი კაცი ავიდა და მიშასთან და უთხრეს, რომ საღამოს მიტინგს გოკა გაბაშვილი ბოდიში, კი ბატონო, და საღამოს მოვაწყობთ იმას, რომ მიტინგსო და თუ არ გააკეთებს განცხადებას ნემსაძეო, იმიტომ რომ 24 საათში UEFA-ს იმით, რა ქვია, კანონმდებლობით 24 საათში თუ ჩავიდოდა აქედან, რომელიც იყო UEFA-დან წარმოდგენილი რუმინეთის ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი დამკვირვებლად, დელეგატად რა, იმას რო ჩაეტანა, ეს საბუთი ხელმოწერილი ორივე მხრიდან და ფედერაციის გენდიმდან ხელმოწერილი და ჩაეტანა და უკვე მე 24 საათში მე უკვე ხვდებოდი ოფიციალურად პრეზიდენტი. ეს ძალიან კარგად იცოდნენ და ამიტომ 64 საათში უნდა ჩატეულიყვნენ. იცით რა მაინტერესებს, გიორგი? 2005 წელს, ორი წლით ადრე, სანამ ეს არჩევნები იქნებოდა და მაშინ რო გთხოვეს კანდიდატურის მოხსნა. კი ბატონო. იგივე ხალხის დაპირისპირება შეიძლებოდა ყოფილიყო, აი რა თუ გაარკვიეთ ან 2007-ში რატო არ გაგიჩნდათ კითხვა, რომ 2002 წლის წინ რომ მომახსნევინეთ კანდიდატურა, ეხლა ზუსტად დათოსთან ეს ლაპარაკი მქონდა, რა მოხდა ეხლა და იგივე მდგომარეობაში არ ჩამაყენოთ და აღმოჩნდა რომ უარეს მდგომარეობაში აღმოჩნდა. რა თქმა უნდა, ზუსტად ის ანალოგიური სიტუაცია რომ არ გამეორდეს, იქნებ თუ შეგიძლია რომ გამირკვიო, რომ თუ ნამდვილი თამაში მიდის, მე მზადა ვარ, ამას მოვიგებ, ამ დარწმუნებული მოვუგებ მეთქი. და მომიტანა ინფორმაცია, რომ თამაში მიდის სუფთად. ანუ იქნება გამჭვირვალე, არანაირი მიმხრობა, არანაირი აბსოლუტურად, უბრალოდ მოხდა ის, რაც მოხდა და რაც ახლა გითხარით, ესეც ეხლა მე იქ არ ვიყავი, მე არ ავსულ ვარ და მე არ ამიყვანია, არ დაკვირვებით არ დავკვირვებულ ვარ, ვთქვათ, რომ რაღაც ავტომანქანით გადავადგილებულ ვიყავი და რაღაცა ის დამეწყო თვალთვალი, მაგრამ ნუ სანდო წყაროებიდან ვიცი ძალიან ისეთი რა, ფაქტიურად 100%-იანი, რომ ის ოთხი კაცი ავიდა და საღამოს ვიქნებით თქვენი ოპოზიციაო და ფაქტიურად მოვაწყობთ მიტინგებსო და მორჩებაო თქვენი ის რაღაცა ესეთი ლაპარაკი რო იყო ამა ეს გასაგები, მადლობა. კიდე ერთი რამე მინდა გკითხოთ დავაზუსტოთ. ბატონი ზვიად სიჭინავა რო დაინიშნა, ის ამ ორი ჯგუფიდან რომელი ჯგუფის კანდიდატი შეიძლებოდა ყოფილიყო? აი ერთი დაახლოებით. კი ბატონო, კაი კითხვაა ეგეც. აი რატო დათანხმდნენ იმას? ეს მეორე საკითხია რანაირად აირჩიეს არ ქვია. კი, მესმის, ხო, რასაც მეკითხებით, მესმის, ეხლა ვთქვათ, განხეთქილება რაც იყო. აი ხო, თქვენში იყო პირადად. განხეთქილების ჯგუფი და რომელიც კანდიდატურა იყო ეს ფაქტიურად ბატონ მიხეილ სააკაშვილს მოეწონა მისი ნამოღვაწარი. რა? ფეხბურთში? კომპლექსი, რომელიც ზუგდიდში გააკეთა მოედანი, იქ კვება ადგილზე ბავშვების, 300 ბავშვს ინახავდა, იქვე აცხოვრებდა, იქვე ასმენდა, იქვე აწმენდა, სკოლა თავისი ჰქონდათ და საგანმანათლებლო სექტორი ფაქტიურად და ეს ძალიან მოეწონა და ნუ უანგაროდ გაწეული ამ ინვესტიციის საფუძველზე მიიღო აი ესე უცებადი გადაწყვეტილება, თორე წინა დღეს საერთოდ არ იცნობდა ზვიად სიჭინავას. მაგრამ ეს მოხდა. კითხვა იმისი, რომ რომელის იყო, მაგას ვერ იცნობდა. არ იცნობდა პირადად ზვიად სიჭინავას, უბრალოდ რომ ჩავიდა და მთავრობის სხდომის მერე ვახშამზე მიიყვანეს, იქ კარგი სამზარო ქონდა. ნუ ფაქტიურად აი ამ სიტუაციამ ესე იგი თქვენ ხაზს უსვამთ იმას, რომ ერთპიროვნულად მას მოეწონა და ეს მიიღო ეს გადაწყვეტილება. მას პირადად. კი ბატონო. და მაგ შემთხვევაში ის ორი დაჯგუფება, რომელზეც თქვენ მოგიყვნენ, რომ დამენგრევაო ერთის და მეორის დაპირისპირების შემთხვევაში, ისინი აღარ მონაწილეობდნენ ამ არ გაითვალისწინა. ეს იყო მისი პირადი გადაწყვეტილება. რომ აი ამ გაწეული ინვესტიციისათვის და ნუ გასაგები მიზეზი ეს ხო ეს იყო დაფუძნებული იმ სიყვარულზე, რომ ფეხბურთი უყვარს ამ კაცს და მოდი დავნიშნოთ ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტად. ნუ მაგ ჩათვალა რომ ფეხბურთი უყვარს ამ კაცს იმაზე. კი ბატონო და ეს მოხდა გიორგი ნემსაძეზე და ბატონ მამუკა კვარაცხელიაზე უფრო მეტად გამოვიდა ეს საზომი ხო? გასაგებია, კარგი. რა ვიცი, ყველაფრისთვის მზადა ვარ. მე შეიძლება ბევრი რამე გამომრჩა ეხა, შეიძლება იმიტომ რომ მე ეხა პირველად ვარ ესეთ სიტუაციაში და თქვენ შეიძლება გქონდეთ კითხვები და მე არანაირ კითხვას პასუხს თავს არ ვარიდებ. ეგეც არის. შეიძლება, ეხლა მე ხო, ბატონი ალეკო ვარაუდობს, რომ ავტორიტეტი არ უნდოდათ, რომ ყოფილიყო ხელმძღვანელი და აი ამიტომ ხო, ეგეც უპირობო ავტორიტეტზე ცოტა მე მიჭირს საუბარი, მაგრამ ჩემზე მაგრა ფეხბურთი იმას რო არ უყვარდა, ვიცი. მე ძალიან მაგრა მიყვარს ფეხბურთი და ყველაფერს გავაკეთებ, რომ ფეხბურთი განვითარდეს. ბატონი ალუ და შემდეგ ბატონი სოზარი. მოგესალმებით ბატონ გიორგი. თქვენ რო ფეხბურთი გიყვართ, ეხლა ეს მე მინდა რომ საზოგადოებას ის რაც თქვენ არ თქვით, მე უთხრა ის დანარჩენი ნაწილი რაც ფეხბურთის სიყვარულს ეხება. აი თქვენ და ბატონმა ტარიელმა რომ გააკეთეთ ეს საქმე, მინდა ყველას უთხრა და იმ ხალხს უთხრა პირველ რიგში, იმიტომ რომ როდესაც აი ქვეყანა ახსენეთ. როდესაც ერთ ქვეყანაში უნდა იფიქრო რომ უნდა მოგიწევს ცხოვრება. ჩვენ შვილებს ერთ ქვეყანაში მოუწევს ცხოვრება. აი თქვენი გაკეთებული საქმე მე გული მწყდება. სიმართლე გითხრათ, არა გისმენდით რომ არ მოგეცათ საშუალება რომ მართლაც გაკეთებინათ მაგარი საქმე. ის როგორი მაგარი საქმე გააკეთეთ თქვენ და ბატონმა ტარიელმა, ეს ვიცით ჩემი თვალით მაქვს ნანახი. ჩემი 8 წლის შვილი დადის თქვენთან. და ის კი არა რომ აი და განსაკუთრებული მადლობა თქვენ ყავთ ეგეთი ბავშვების მწვრთნელი ბატონი ნოდარი. არაჩვეულებრივი ადამიანი. ხო, არაჩვეულებრივი. და ეს საოცარი ურთიერთობა არის. მე მინდა ყველას უთხრა. აი, შორს ვარ ახლა იმაზე. მარტო არ არის, ის არის საბავშვო ბაღის. ზუსტად ეგ მინდა რომ მეთქვა. ეხლა წარმოიდგინეთ რომ ჩემი შვილი პატარა მოხევე სახლში გვიჭირს აი მართლა ისე რომ გაუძლოთ. იქ წარმოიდგინეთ, ისეთი ურთიერთობაში არის. ისეთი მოწყობილია, ისეთ ურთიერთობას შორს ვარ იმას რისგან რომ არ ვიცი ეხლა ჩემ შვილი რომ ეხლა დიდი ფეხბურთელი გახდება თქო შორს ვარ ღმერთს მაქნას, მაგრამ და ყველას წარმატება, მაგრამ იქ რასაც სწავლობენ ჯანმრთელი იქნება და ქუჩას იქ რასაც სწავლობენ, აი წვიმაში გარეთ, აი ეს არის საოცარი რამე. მე მინდა განსაკუთრებული მადლობა გითხრათ თქვენც და ჩვენს მეგობარს, არაჩვეულებრივ ადამიანს, ბატონ ტარიელსაც, რომელმაც სპორტისთვის ასევე ბევრი რამ გააკეთა. და ყველა იმ ადამიანს, ვინც სპორტისთვის ძალიან მაგარ რამეს აკეთებს და ერთი რამე არის. და ნუ დაგვავიწყდება, რომ ხალხს გონია, რომ მარტო სპორტი არის ის, რომ მედალს აიღებს თუ არა, ან რაღაც პედესტალზე ავა თუ არა ადამიანი. ეს არის პირველ რიგში ურთიერთობა. და აი ურთიერთობა, რომელი როგორ გვაკლია ჩვენ და აი ეს ურთიერთობის ნაკლებობა როგორ ქონდათ, ნაკლებობა კი არა, პრაქტიკულად არ ქონდათ იმათ, ეს არის ფაქტი. და მინდა გითხრათ რაც აგე ჩვენმა კოლეგამ, ჩვენმა მეგობარმა თქვა, ზუსტად ეგ არის. აი გასაღები იმისა, რა იყო ამის, ასე ვთქვათ, მთავარი საფუძველი, რომ რის გამოთაც თქვენ, ასე ვთქვათ, ბლოკავდით. იყო ეგ. იცით, ურთიერთობა, ხართ ავტორიტეტი, თითის დატკაცუნებით ესე ვერ მიგაღებინებდნენ იმ გადაწყვეტილებას, რასაც ქვეყნის და სპორტის და მომავალი თაობის წინააღმდეგ გადაწყვეტილება ქვია და ეს იყო სწორედაც. ეს არის და ეს. ეს ხო ხელის გულზე იყო. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა იმ მაგარ საქმეში და მინდა წარმატება გისურვოთ თქვენ. მადლობთ ესეთი თბილი სიტყვებისთვის. ბატონი სოზარი. რომ მარტო მაგითო. დიდი მადლობა ბატონო გიორგი, ბატონო მამუკა და მინდა დაგიდასტუროთ ჩემი დიდი პატივისცემა და მადლობა იმისთვის, რაც გიკეთებიათ ქართული ფეხბურთისთვის, ქართული სპორტისთვის. მართლა ათწლეულების განმავლობაში იყავით მაგალითი ქართველი ბავშვებისთვის, ახალგაზრდებისთვის, რომ სპორტი არის მნიშვნელოვანი ცხოვრების ჯანსაღი წესი, უკეთესია ვიდრე ვთქვათ რაღაცა არასწორ გზაზე დადგომა და იგივეს აკეთებდა და ემსახურებოდა ბატონი მამუკაც, ნუ კვარაცხელები და ქართული ფეხბურთი საერთოდ ცალკე ფენომენი და ცალკე ამბავია და მადლობა ამისთვის. უბრალოდ ამ შემთხვევაში კითხვა კი არა მაქვს, მინდა პატარა რეზიუმესავით გავაკეთო. თქვენი მონაყოლიდან კარგად გამოჩნდა, რომ ეს იყო არა ერთჯერადი ჩარევა, ერთჯერადი რაღაცა ზეწოლა, არამედ ამას ჰქონდა პერმანენტული ხასიათი, მუდმივი ხასიათი, ასე მართავდნენ სპორტს, ასე მართავდნენ ქვეყანას. დამოკიდებულება ქართული სპორტის მიმართ, საქართველოს მომავლის მიმართ, ქართველი ახალგაზრდების მიმართ ჩანს იქიდან, რაც ზეც თქვენი ლაპარაკეთ და ბატონმა მამუკამ ბრძანა, რომ 30-მდე სტადიონი გააუქმეს, მხოლოდ თბილისში ეს ხო თუ საქართველოს? მხოლოდ თბილისში. საბავშვო ბაღები კარგად გვახსოვს, ვინც ჩვენ გვისმენს იმ ახალგაზრდების გასაგონად, საბავშვო ბაღები გააუქმეს და იქ ნაციონალური მოძრაობის ოფისები იყო. წინა დღეებში კომისიის სხდომაზე მოსულმა ადამიანებმა დეტალურად ილაპარაკეს, რომ 1000-ზე მეტი სკოლა გააუქმეს. აი სწორედ გუშინ წინ შევხვდი ერთ ჩვენს ყოფილ კოლეგას, ასევე ფეხბურთელს, ბატონ დათო ლორთქიფანიძეს, რომელიც მიყვებოდა, რომ ვანის რაიონის სოფელი სად არის? მიქელეფონი. 150 ბავშვიანი სკოლა გააუქმეს და თხილის ქარხანა უნდა გაეხსნათ შიგნით, თხილის ჩამბარებელი რაღაც ქარხანა და ამასობაში მოусრო 2012 წლის 1 ოქტომბერმა და დავიბრუნეთ ის იმ მფლობელისგან, რომელსაც გადასცეს და სკოლა ისევ ამ ბაღში და ეს იყო მათი დამოკიდებულება საქართველოს მომავლის მიმართ, იმიტომ რომ ეს ახალგაზრდობაა საქართველოს მომავალი და თქვენ მართლა რა ვიცი, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა იმ ყველაფერი იმისთვის, რაც გიკეთებიათ ჩვენი ქვეყნისთვის. პატარა ორ სიტყვასაც ვიტყვი, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ფეხბურთი და მინდა რომ სულ აქ ვიტრიალო ამ ფეხბურთის გარშემო. ფეხბურთის განვითარება არის ჯერ ინფრასტრუქტურა. ნუ ადრე არ იყო და ქუჩაში ვთამაშობდით და ასფალტი იყო თუ ხრეშიანი მოედნები, სულ ათვისებული გვქონდა. თუმცა არ იყო კომპიუტერი და არ იყო რაღაცა სხვადასხვა გასართობი საშუალებები და ამიტომ უფრო მეტად ქუჩაში ვიყავით. ეხლა ეს რასაც დღეს კეთდება, მართლა იმიტომ არა რომ კობი დღეს ეხლა კობიაშვილი არის პრეზიდენტი. ძალიან სწორი მიმართულება იყო ფეხბურთის განვითარებისთვის, რომ ამხელა ინფრასტრუქტურული სამუშაოების გაკეთება დაიწყო, იმიტომ რომ ფაქტურად სურვილი მეტი იყო და არც დააყონა შედეგმა, ეს იყო დაწყებული უკვე 10-12 წლის წინანდელი და ერთი თაობა უკვე დღეს მოესწრო და დარწმუნებული ვარ უფრო მეტი და მეტი ბავშვი წამოვა, იმიტომ რომ ფეხბურთი არის მასიურობაში, რაც მეტი მასიურად მეტი ბავშვი იქნება ჩართული, იმის საფუძველზე, რომ ერთი ქუჩას ასდება, მერე ჯანმრთელი იქნება, მესამე ის, რომ რაც გვინდა, რომ სად ეხლა 10,000 კაცში და სად 1000 კაცში, ხო, ბავშვში, რა თქმა უნდა, 10,000-დან უფრო მეტია მოსალოდნელი, რომელიც გვაქვს ნიჭი ქართულ ხალხს, ამის გენია აქვს და ამისი რაღაცა ის აქვს, არ ვიცი რატო და რისთვის. ამიტომ ძალიან სწორი მიდგომაა და ძალიან სწორი ვითარდება ქართული ფეხბურთი, თუმცა ბევრია კიდე გასაკეთებელი, მაგრამ ნუ რაც არის ჯერჯერობით ის მთავარი პირველი საფუძველი, ის მთავარი საფუძვლები ჩასმულია ის, რომ ფეხბურთი აი ამ საფუძველზე მერე უკვე განვითარდეს. ნუ შემდეგ დარწმუნებულია რომ მშვიდობა იქნება და ყველაფერი კარგად იქნება და გამოინახება კიდე შემდეგი გზა იმისა, რომ ამ ბავშვებს მერე კიდე უნდა ბევრი რაღაცა ის, რომ არ მოხდეს ძალიან ხშირი ისეთი გადინება უცხოეთში, იმიტომ რომ დაასუსტებს შიდა ჩემპიონატს და ეს ძალიან ცუდია. კარგია რომ მიდის და ოსტატდება ქართული ფეხბურთელი, მაგრამ ცუდია რომ შიდა ჩემპიონატი ცოტა სუსტად არის და ვერ გამოიყურება. თუ ვინმე თავს წამოყოფს, მომენტალურად გააქანებენ უცხოეთში, თუმცა ნაკრებს ემსახურება, მაგრამ შიდა ჩემპიონატს ცოტა. შიდა ჩემპიონატში. ამიტომაც უნდა იყოს ჩვენი მთავარი პრიორიტეტი, რომ რაც შეიძლება მეტმა წამოყოს ნიჭიერმა თავი და არ ვიყოთ დამოკიდებული იმ რამდენიმე ნიჭიერზე, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვიყავი მინისტრობისასაც და ახლაც დარწმუნებული ვარ, რომ გაცილებით უფრო მეტი ნიჭიერია, ვიდრე აღმოვაჩენთ ხოლმე და ამას სხვანაირი სისტემის შემუშავება ნამდვილად სჭირდება. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა ბატონ მამუკას. წარმატებებს გისურვებთ თქვენ ორივენი დღეს კვლავ ემსახურებით ქართული ფეხბურთის განვითარებას სხვადასხვა ორგანიზაციებსა და სტრუქტურებში და წარმატებები მინდა გისურვოთ. უღრმესი მადლობა. სამდინოს ვთხოვ, რომ გაგაცილოთ დარბაზიდან. ჩვენ ვაგრძელებთ სხდომას, ერთი პროცედურული საკითხი გვაქვს კენჭსაყარი და ამით მშვიდობა მოგვწეს ღმერთმა. მადლობა. ნახვამდის. ნახვამდის, ნახვამდის. მეგობრებო, ჩვენ უკვე დადგა დრო, რომ ჩვენი 10 აპრილის სხდომის შესაბამისად მივმართოთ უკვე.